გამარჯობა, მე ვარ ანა გეფერიძე. დღეს 25 დღეა რაც ტეკი და მოტორსის გუნდ შემოვერთდი და საქმებული ვარ HR ადმინისტრატორის პოზიციაზე. ვთვლი რომ ტეკი და მოტორსმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის და მაქსიმუმი ჩადა რომ თავი კომფორტულად მეგზნო თავიდანვე და ბედნიერი ვარ რომ ამ დიდ ოჯახს შემოვერთდი. დაინტერესოა ის ფაქტიც რომ 25 წლის წინ ტეკი და მოტორსმა პატარა მაღაზიით დაიწყო და დღეს უკვე საქართველოს ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ორგანიზაცია ნამდვილად. შესაბამისად, ნებისმიერი HR-ისთვის ამ ხელა მასშტაბის ორგანიზაციაში მუშაობა საკმაოდ საინტერესოა და საკმაოდ დიდი გამოწვევაა, ასევე დიდი პასუხისმგებლობაც. ვფიქრობ, რომ ჩემი კარიერისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმატებული ნაბიჯი. მინდა მივლოცო ტეკი მოტორს, მთელ სამუზარმაზარ ოჯახს, მომხმარებლებს, პარტნიორებს 25 წლის იუბილე, უსურო წისვლა და წარმატება. ვფიქრობ, რომ ჩვენთვის ყველა თანამშრომლისთვის ნამდვილად საამაყო თითოეული აკატარებული დღე.